Trece acum cultural siacle, etnografiul muzeului Gheorghe Țmintis, Cahur Sahze, Atkins, Samușova, Bicat, Adada, Șezile, Bait Costrom, Șezile, Bait Costrom, Sahoma, Ahali Sisotle, Șezina, Dreidan, etnografiul muzeului Șezile, Stumre, Psakta, Hudebian, Tiziu, Samuș, Gamat, Obili, Stumre, Bidesini, Cahur Tradiție, Psakta, Snoben, etnografiul muzeului, Scuși, Guram, Džamas, Pișul, Ețuia, Dai, Sahoma, Kvačuanem, Zrahte, Baik. Am bătare monacuațe Sakartvelos micromodelia țarmodgenili. Etnografiuli muzeumi, ta saulet ta ahmosaulet Sakartvelos șehodris adgil. Akoveli pehis nabitze Sakartvelos unicalur arhitecturul memcudreoba șehodebit. Etnografiul muzeum și mețframete sau cunis hopați hore bagați oțhoda. Samagrelu suista mahasietebel udzuele sajala bosahl și ceamcralic era into. Randenime metrșii care unicalor erdovanii în darbazul sat schorebelci ca curio jachi sau cunebistina del samiorneu cultural schorebasat sot schlips. Soretam garmidamuse, oscopile cartuli satone, și se va misat, huela tantuale repulsax, și sa zlebluba, rom, tantuale roses, martla, și sa nișnave, nagebobisnimuse, tamastanertat, tagemumnos. Ჩვენ სტონეში გამოცხარე ქართული შოთი გუდის ყოლთან ერთად. გიორგი წმინდის კარმიდამოში კახური ბარეკა დაბრუნდა, ტრადიციული სამოსით შეიკერა და უნიკალური ექსპონატებითაც შევისო. აქ თითოეული ნიუთი ქვეყნის ისტორიის მნიშვნელოვანი ნაწილია, პერსონაჟები კი ხალხური ტრადიციების ცოცხალი ნიმუშები. კარმიდამოს დიასახლისი ტრადიციულ სათონეში კახურ შოთის პურებზე მიგი პატიჟებთ და პურის მომზადების ტრადიციებს გაგაცნობთ. ოჯახის უფროსი კი სამეურნეო კულტურისა და ვაზის უნიკალური ტრადიციების შესახებ მოგიყვებათ. Cahuri puri არის გრძელი წაწვეტილი ბოლოებით აქვს თვარისებური ფორმა. Ჩვენ ყავს ძალიან ბევრი სტუმარი, როგორც ქართველი ასევე უცხოეთიდან და შემოსულ სტუმრებს უმასპინძლდებით კახური პურით და გუდის ყველით. Ეხლა ჩვენ ვიმყოფებით დარბაზულ საცხოვრებელში გიორგი წმინდიდან, საგარეჯოს რაიონიდან. Გვირგვინიანი ბანის სახლი. Bani ნიშნავს მიწის გადახურვას და გვირგვინი არის რვაკუთხიანი უროსოთ აგებული ჩუქურთმებით. Და დედაბოძები რაც მნიშვნელოვანი ორნამენტებით გამოისახება. Ხოლმე რამდენიმე საათია საჭირო იმისთვის რომ თქვენ თვალწინ მე-19 საუკუნის საქართველოს ისტორია გაცოცხლდეს. Კახური და მეგრული ოჯახების ყოფა-ცხოვრების გაცნობა დამთვალიერებელს ეთნოგრაფიულ მუზეუმში შეეძლება.